Batumis Demokratiuli Chartulobis Centrshi Konferentsia Gaimarta Shekhodraze Aseve Isaubres Psikhotropuli Preparatebis Miqeba Gavtselebis Problemebze Organizatorebis Ganzkhadebitas Ukanasqneli Sakitqi Kveqenashi Mouzesrigebelia Radgan Psikhotropuli Preparatebis Shezena Aptiakebshi Shezgudebisa Da Ikmis Danishulebis Garashe Nebismem Survas Sheudzle Shekhoda Studentebi Da Jandatsvis Saministros Tsarmomadgelebi Aseve Akhalgazrda Khelovanebi Estrebodnen Problemats Gamophena Mouazqes Da Sazogadobes Sakutari Shemokmedeba Gaatsnes Aqeris Jamtobis Da Socialuri Datsvis Ministris Ivan Gorgilaze preparatebis shezenis agrzavesan dakavshirebit atskhadebs rom es sakitqi jandatsvis saministros kompetentsias tsildeba da igi sakalondebelo doneze unda moqvardes. რეცეპტის გარეშე გაყიდული წამალი გარკვეულად არის იმ ადმინისტრაციული აქტების დარღვევა, რომელიც საქართველოში მოქმედებს. მაგრამ არ არის ამ ეტაპზე ის კრიტერიუმი, რა დასჯას იწვევს ასეთი ქმედება. შესაბამისად, ალბათ გარკვეული ცვლილებები უნდა იქნეს შეტანილი ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში, რომ განისაზღვროს რა ამ დარღვევისათვის რა პასუხისგებლობა შეიძლება დაეკისროს აფთიაქს თუ გამყიდველს. ცის მიზანი იყო ახალგაზრდებში უფრო მეტი ალტერნატივის შემოტანა, რადგან დღეს ძალიან დიდია იმის მაჩვენებელი სტატისტიკურად, რომ ახალგაზრდები ძირითადად ნარკოდამოკიდებულებისკენ არიან უფრო გაღრმავებულები. დღევანდელ კონფერენციაზე იყო ასევე წარდგენილი შემოქმედებითი საღამო, პოეზიის საღამო, ასევე ტრადიციული სამოსელის პრეზენტაცია ჰქონდათ შესაბამის ორგანოებს და ასევე იყო სტუმრების წარმომადგენლები, კომპეტენტური ადამიანები ჯანდაცვის სამინისტროდან. შეხვედრა იყო ისეთ თემაზე, რომელიც არის ძალიან აქტუალური, ამიტომ ფიქრობ, რომ ასეთი ღონისძიებების ჩატარება ძალიან საჭიროა. მე პირადად წავიკითხე ლექსი და დავანახე ამით ის თუ როგორ უნდა იქცეოდეს ყოველი ადამიანი.